საქართველოში კორონავირუსის ახალი შტამის შემომტანმა ქვეყანა სავარაუდოდ უკვე დატოვა. COVID-19-ის ახალი აგრესიული შტამის დადასტურებიდან მეორე დღესაც მთავრობა ისევ არაზუსტებს, რომელ ქვეყანას უკავშირდება ინფიცირებულის მოგზაურობის ისტორია. თუმცა ირწმუნებიან, რომ მუტირებული ვირუსი მხოლოდ ერთ ადამიანს აქვს და მასიურად გავრცელების საშიშროება ამ ეტაპზე არ არსებობს. საპირისპიროს ამტკიცებენ სპეციალისტები. მათი ნაწილი მიიჩნევს, რომ ბრიტანული შტამის დადასტურების შემდეგ ინფიცირებულთა რაოდენობა მკვეთრად გაიზრდება, რაც მძიმე დარტყმას მიაყენებს ჰოსპიტალურ სექტორს. აქ კი შეზღუდვების ფონზეც კი არაფერი შეცვლილა. ჯანდაცვის სფეროს ექსპერტები მიმართავენ საკოორდინაციო საბჭოს დაუყოვნებლივ გადახედოს პროტოკოლს, რომელიც გასული წლის მარტში შემუშავდა. ადამიანი, რომელმაც სავარაუდოდ საქართველოში კორონავირუსის ახალი შტამი შემოიტანა, ქვეყანაში აღარ იმყოფება. ექიმები ვარაუდობენ, რომ სწორედ ეს ადამიანია ინფიცირების წყარო და 50 წლის კაცსაც ვირუსი მისგან გადაედო. დაავადებათა კონტროლის ცენტრში დეტალებზე დღესაც არ საუბრობენ. ამბობენ მხოლოდ იმას, რომ ინფიცირების სავარაუდო წყარო ქვეყანა უკვე დატოვა. მოძიებულია იმ ადამიანის ნიმუში, მიმდინარეობს მისი სეკვენირება. ის ადამიანი საქართველოში აღარ არის. ვირუსის ახალ შტამს განსხვავებული სიმპტომები არ ახასიათებს, თუმცა ის 70%-ით სწრაფად ვრცელდება. გაეროს გენერალური მდივნის მრჩეველი ჯანდაცვის სფეროში შესაბამის უწყებებს მეტი მობილიზებისკენ მოუწოდებს, რადგან ვირუსი შესაძლოა მოსალოდნელზე კიდევ უფრო სწრაფად გავრცელდეს. ძალიან სწრაფად 1300-დან შეიძლება 10000-ამდე ავიდეს ძალიან მოკლე დროში. იმ შემთხვევაში, თუ ვირუსი საქართველოში ბრიტანეთის მსგავსად გავრცელდება, ექიმები ვარაუდობენ, რომ ეს ყველაზე დიდ პრობლემას ჰოსპიტალურ სექტორში შეუქმნის. მოვლენების ამგვარი განვითარება კი მძიმე მდგომარეობაში მყოფი პაციენტების რაოდენობას და სიკვდილიანობის მაჩვენებელს გაზრდის. თუ ეს ვირუსი ისევე სწრაფად გავრცელდება, როგორც ეს მოხდა მაგალითად დიდ ბრიტანეთში, მაშინ სტაციონარები მზად უნდა იყოს უფრო გაზრდილი ნაკადების მისაღებად. ზრდის რისკს რო დიდი იყოს დაავადებული ადამიანების რაოდენობა, რაც ცალსახად გადაითარგმნება ჰოსპიტალიზაციის რაოდენობის გაზრდაში და სამწუხაროდ გარდაცვლილი ადამიანების რაოდენობაში. ჩვენ შეგვიძლია ის აღმოვაჩინოთ, თავიდანვე იზოლირება გაუკეთოთ ასეთ ადამიანებს, რომლებიც ამ რისკის ქვეყნებიდან იქნებიან. ჯანდაცვის სფეროს ექსპერტთა ნაწილი თვლის, რომ უნდა გადაიხედოს პროტოკოლი, რომელიც საკოორდინაციო საბჭომ ჯერ კიდევ პირველი ტალღის დროს შეიმუშავა. ისინი ფიქრობენ, რომ თავარი ისევ მეტპერსონალის სწრაფი გადამზადება და ადამიანური რესურსის მობილიზება. ძალიან ბევრი ის პროტოკოლი, რომელიც დღემდე მოქმედებს, ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, CGUT არის იმისთვის, რომ გადაიხედოს და მისი ადაპტაცია მოხდეს. ეს ცუდია. მიუხედავად იმის, რომ ვირუსის ახალი შტამის აღმოჩენა PCR ტესტირებითაც არის შესაძლებელი, ექიმების ნაწილი ლაბორატორიების გაძლიერების აუცილებლობაზე საუბრობს. მათი ნაწილი შიშობს, რომ შესაძლოა ახალი შტამი იმაზე მეტ ადამიანს კონდეს, ვიდრე ეს ოფიციალურად სტატისტიკაშია ასახული. დარწმუნებული ვარ, ეს არის პოლიტიკური ჟონგლირება, როცა მათ აღმოაჩინეს, რომ მხოლოდ ერთი ადამიანი არის ამ ვირუსით დაავადებული, ამ ვარიანტით დაავადებული. დარწმუნებული ვარ, საქართველოში ბევრად მეტი ადამიანის ახალი შტამით ახალი ვარიანტი დაავადებული. ლაბორატორიულად დადგენილია, რომ ახალ შტამზე წარმატებით მოქმედებს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკომენდირებული ვაქცინები. აქედან გამომდინარე, ექსპერტები თვლიან, რომ ქვეყანაში მისი შემოტანა უნდა დაჩქარდეს. მნიშვნელოვანია, რომ ვაქცინები, რომელიც დღეს არის დადასტურებული და რომლითაც ვაქცინაცია მიმდინარეობს, ასევე ეფექტურია ამ კონკრეტული შტამების მიმართ. როდის შემოვა ვაქცინა საქართველოში, მთავრობაში ისევ არიციან. მთავარი ეპიდემიოლოგები მხოლოდ იმას ამბობენ, რომ უნდა დავიცვათ სოციალური დისტანცია და თავი ავარიდოთ ხალხმრავალ შეკრებებს.